მე გავიკეთე გინეკოლოგიური ოპერაცია, რის შემდეგაც დამეწყო მთელი რიგი ჩივილების, რაც მოყვება ხოლმე მენოპაუზას, საკმაოდ მძიმე ფორმებში. მქონდა წნევები ყოველდღიურ რეჟიმში, ერთ დღეს მაღალი, მეორე დღეს დაბალი, აი მოციმციმე წნევას რომ ეძახი, ან მქონდა უენერგიობა საშინელი, მეორე სართულზე რო ავიდოდი ხოლმე, უკვე ვეღარ ვსუნთქავდი. ნერვოზული პრობლემები მქონდა უკვე ძალიან გამოხატული, იმიტომ რომ ძალიან მტკივნეული იყო ჩემთვის ეს ყველაფერი. ასევე უძილობა მქონდა ძალიან დიდი, უენერგიობა მქონდა, კიდევ რა იცით, აი ორივე მხარეს ხო იცით როგორ არის ერთმანეთზე ეწყობა ხოლმე ოპერაციის მერე მოდის ხოლმე მკერდში პრობლემები და აქაც მქონდა აი ორივე მხარეს რაღაცა სერავდა რო გადავიღე, მქონდა ასეთი რაღაცა მითხრეს, რომ გამოხატული არ იყო არაფერი, მაგრამ იყო საშიშროება რაღაცა წარმონაქმნის, ანუ ფონი არ იყო კარგი. ასევე წონაში მატება დავიწყე ძალიან სწრაფად და ესეც ძალიან მტკივნეული იყო, არანაირი არც დიეტა მშველი და არც სირბილი და ვარჯიში, მე თვითონაც ვერ ხვდებოდი რა ხდებოდა ჩემს ორგანიზმში, რა თქმა უნდა ვიღებდი წამლებს და შევიცვალე კიდევაც იმ დროს ეს წამლები, მაგრამ ნუ არაფერი. და ესე იგი, როგორც კი დავიწყე ხო ეს მიღება, დაახლოებით უკვე ერთ კვირაში წამოვიდა ძალიან კარგი შედეგი, აი რომ გავიღვიძე და რომ მივხვდი და დარეტიანებული თავი აღარ მქონდა, აწნევა არ მქონდა, უკვე მივხვდი, რომ აი გამახსენდა რას ნიშნავდა კარგად ყოფნა, იმიტომ რომ დაახლოებით 2-3 წელი იყო გასული ოპერაციიდან და ნუ აი ესე უკვე ყოველდღიურ რეჟიმში ვიყავი რა, ასე ცუდად და იმის მერე რაღაცნაირად ნელ-ნელა ამილაგა რა ეს ყველა პრობლემა. წონაც შევინარჩუნე ნორმალური, არანაირი წნევები არ მაწუხებს და აი რაღაცნაირად ყველაფერი ჩადგა კალაპოტში. ძალიან დიდი დახმარება გამიწია კიდევ ამ პროდუქტმა, როდესაც კოვიდის დროს აღმოჩნდი საავადმყოფოში საკმაოდ მძიმედ, ორივე ფილტვის ანთებით და მესამე თუ მეოთხე დღე იყო ჩემი საავადმყოფოში ყოფნის, დავიწყე მაშინ მიღება სხვათა შორის საკმაოდ დიდი დოზებით, იმიტომ რომ ძალიან ვიყავი შეშინებული და იცით როგორი ეფექტი მომცა, რომ დღიდან დღემდე კი არა, დალევიდან დალევამდე ვგრძნობდი, როგორ მემატებოდა ენერგია და თუ მანამდე იმდენად ვიყავი მივარდული, რომ ფაქტიურად სულ მეძინა და ალბათ 5 წუთი არ ვიჯექი ხოლმე საწოლზე, დალევიდან დალევამდე მემატებოდა ენერგია და ძალიან სწრაფად მოხდა. მერე დავიწყე პალატაში მოძრაობა, მერე დერეფნებში აქეთ-იქით და საკმაოდ მალე გამომწერეს, ერთი 10 დღე ვიყავი თუ 12 დღე და არაჩვეულებრივი ანალიზებით და გამოვეწერე თუ არა, სურამში წავედი, იქ სახლი მაქვს და ტყეში ავდიოდი ორჯერ ან სამჯერ, ისეთ ენერგიაზე ვიყავი თუ არა და კი იცით კოვიდის დროს ხალხი რამდენი ხანი იწვა და რამდენი ხანი გასტანდა ხოლმე აი ამ მდგომარეობამ და აი ეს იყო ძირითადად აი ეს ჩემი შედეგები, თორე ჩემს გარშემო უამრავი შედეგია რა თქმა უნდა ჩემი ახლობლების და ის ცალკე თემაა.